დღეს თბილისის 31-მეტე ქარხნის აეროდრომზე პირველად საქართველოში ავიაშოუ გაიმართა. სხვადასხვა ტიპის 11-მა თვითფრინავმა ჰაერში საავიაციო ილეთები და მანევრები შეასრულა. ღონისძიება პარაშუტისტებმა გახსნეს. ავიაშოუ ამერიკაში მეორე მსოფლიო ომის დროს მოღვაწე ცნობილი ქართველი ავიაკონსტრუქტორის ალექსანდრე ქართველიშვილის იუბილეს აღსანიშნავად გაიმართა და ტრადიციული გახდება. ქართველიშვილის საპატივსაცემოდ 31-მეტე ქარხანას მისი სახელი მიენიჭა. დღევანდელ ავიაშოუს მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები, პარლამენტის თავმჯდომარე და თბილისის მერი ესწრებოდნენ. ჩვენთვის ძალიან საამაყოა, რომ 9 სექტემბერს ჩაუყარეთ საფუძველი ესეთ ავიაშოუს. ის მიეძღვნა ალექსანდრე ქართველიშვილის 117 იუბილეს და ეს ტრადიციად ჩამოყალიბდება. ჩვენთვის საქართველოში ეს გახდება ტრადიცია. ძალიან ემოციური დღეა ჩვენთვის, იმიტომ რომ ერთი მხრივ ძალიან ბევრი რამ შევიტყვე სახელოვან ქართველზე, რომელმაც ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ავიაციას დაუდო საფუძველი პრაქტიკულად. მეორე მხრივ ნახე ჩვენი პილოტების, ჩვენი სამხედრო შეიარაღებული ძალების ოსტატობა. მე მინდა კმაყოფილებით აღვნიშნო ერთი რამ, რომ ამ მთელი წლების განმავლობაში გაკეთებული საქმეები არ უნდა დამოხრუჭდეს და ეს ავიაშოუ სწორედ ამის კარგი ნათელი მაგალითია, რომ სააკაშვილის მთავრობის პერიოდში თავდაცვის სფეროში ძალიან ბევრი რამე გაკეთდა. ამ თვალსაზრისით მე მიმაჩნია, რომ თავდაცვის სისტემა აგრძელებს ძირითადად იმ კურსს, რა კურსიც იყო აღებული.